ბატონის სასახლე, ადგილი, სადაც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მეფე ცხოვრობდა. აქედან მართავდა მეფე ერეკლე ქართლ-კახეთს, აწარმოებდა ბრძოლებს ქვეყნის დაცვისა და გაერთიანებისთვის. ეს სასახლე მხოლოდ სამეფო რეზიდენცია არ იყო. თელავის სასახლემ მრავალ თავდასხმასა და ალყას გაუძლო და გამოიარა. სასახლის მძლავრი ხუთმეტრიანი გალავანი და საარტილერიო ბურჯები მოსახლეობის მთავარ თავშესაფარსა და თავდაცვის საშუალებას წარმოადგენდა. ეს იყო ადგილი, სადაც წყდებოდა საქართველოს ბედი. ამ ეზოში ხვდებოდა ხალხს და აქ გეგმავდა ჯარისკაცებთან ერთად ბრძოლებს მეფე ერეკლე. დღეს კი ამ კედლებში ისევ იგრძნობა მე-18 საუკუნის საქართველოს სული. სასახლეში არის მუზეუმი, სადაც არის უამრავი ექსპონატი. თუ თელავში მოხვდებით, ეს ადგილი აუცილებლად უნდა ნახოთ.